დღეს თბილისის მეოთხე საერთაშორისო ტრიენალე იწყება და ძალიან საინტერესო თემა აქვს მიკროკლიმატი და განათლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და უნდა მოვიწვიოთ ახლა ორგანიზატორები, ჩვენი სტუმრები, რომლებიც უფრო დეტალურად მოგვიყვებიან თუ რას უნდა ველოდოთ. სტუმრები არიან ვატო წერეთელი, თბილისის მეოთხე ტრიენალეს კურატორი, თანამედროვე ხელოვნების ცენტრის დამფუძნებელი და ასევე ლალი პერტენავაც, ციურიხის და პრაღის სამხატვრო აკადემიის კოორდინატორი, ხელოვნების ისტორიკოსი. ისინი მოემართებიან ჩვენსკენ, უფრო დეტალურად მოგვიყვებიან თუ რას უნდა ველოდოთ. მოგესალმებით. გამარჯობა, მოდით პირველ რიგში დავიწყოთ კონცეფციით, რატომ გადაწყვიტეთ რომ ეს თემა ყოფილიყო მეოთხე ტრიენალეს მთავარი თემა და ზოგადად რას უნდა ველოდოთ? Იცით, ეს საერთოდ ინდოეთიდან მოდის ეს ინსპირაცია სიამბულში, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი ხანია აქცევენ ყურადღებას, მაგალითად სკოლები რო იყოს ძალიან ლამაზ ბაღებში, არ არის იერარქია მასწავლებელს და 100 წლის წინ შექმნილ სკოლებზეა საუბარი. ინდოეთი ახსენეთ, ხო? კი. ხო და ჩვენი გამოცდილება, ჩვენ გვაქვს არაფორმალური სამაგისტრო პროგრამა, რომელიც ეხლა აღდგება, ზუსტად ოქტომბერში იწყებს ფუნქციონირებას. ეს არის შემოქმედებითი მედიაცია. ფაქტიურად ახალი პროფესია, ახალი პროფილია, რომელიც გულისხმობს არტისტის და კურატორის და ორგანიზატორის რაღაც ჰიბრიდულ ვარიანტს. Ჩვენი არაფორმალური განათლების ფარგლებში ძალიან საინტერესო ფაქტიურად აკადემიური საერთო ჩრე მოვაშორეთ განათლებას რა, ეს არის სერიალივი თუ არის უნივერსიტეტი და მასწავლებელი პროფესორი მოსო. Da, აღმოჩნდა რომ ძალიან სხვანაირი სოციალური ბალანსი და ზუსტად მიკროკლიმატი შედგა, სადაც ადამიანებმა თავისი პოტენციალის გამოვლენა უფრო ადვილად და ისე მოხერხებულად გამოუვიდათ. Ეს ანალოგია რომ მიკროკლიმატში ყველა მცენარის პოტენციალი მაქსიმალურად ვლინდება, იგივე არის სოციალურ სივრცეში, სადაც არის თავისუფლების, სოციალური თანასწორობის, ინკლუზიურობის, გაბედვის და შემოქმედების გარემო, იქ ადამიანის პოტენციალის თავისუფლად ვლინდება. და ჩვენი ფოკუსი არის არა ცოდნის გადაცემის ხარისხზე ამ შემთხვევაში, არამედ იმ გარემოზე, სოციალურ ფსიქოლოგიურ გარემოზე და ფიზიკურზეც, რომელშიც ხდება განათლება. Ძალიან საინტერესო ამბავია. ეხლა ესეთი კითხვა გამიჩნდა. ამაზე, აი ამ ასე ვთქვათ, თავისუფლების მიცემაზე, იმის პარალელურად, როდესაც ბავშვმა უნდა განათლება მიიღოს და ადამიანი განათლდეს, ამავდროულად უნდა შეუქმნა გარემო, სადაც ეს თავისუფალი სივრცე უნდა განაპირობებდეს, ვთქვათ, ინიციატივას, ექსკლუზიურობას და ასე შემდეგ. ვინ არიან მონაწილეები? ხა, აი აქ მაინტერესებს, ვინ არის ჩართული იმ პროცესში, რომელიც აი ამ ატმოსფეროს, ამ მიკროკლიმატს ქმნის განათლების პარალელურად? და ასე ვთქვათ, დავამატებდი, რა კრიტერიუმებია რეუმით შეირჩა ეს მონაწილეები? ხო, ნუ ანუ რა პროფესიის და რა ტიპის ადამიანები აკეთებენ აი ამ ცირკს? ტრიენალეს მონაწილეებს რაც შეეხება, აი მაგალითად აქ არის ერთ-ერთი floating university ბერლინში, ეს უნიკალური პროექტი არის ფაქტიურად, სადაც აეროპორტის წვიმის წყალი გადიოდა, იქ მერე ილექებოდა ესეთი ნიშა ქალაქში, იქ ამათმა შექმნეს სასაული, ესეთ არქიტექტურული კომპლექსი, სადაც ბერლინის უნივერსიტეტები ხვდებიან ერთმანეთს. ანუ ბერლინის უნივერსიტეტების ჰაბივით შექმნეს, ძალიან შთამბეჭდავ არქიტექტურულ გარემოში. და ფაქტიურად პირდაპირ ეხმიანება ჩვენ თემას, ანუ მათ შექმნეს განათლების გადაკვეთისთვის ახალი სივრცე, ძალიან გაბედული სივრცე და შემოქმედებაში მთავარი გაბედვა არის ცხოვრებაში ალბათ, იმიტომ რომ თუ არ გაქვს ეს გაბედულება, არ მუშაობს ეს მანქანა, არ მიდის საერთოდ. კი ბატონო. ამიტომ რაც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს გაბედვის და თავის შეცდომის დაშვების და ეს ყველაფერი ექსპერიმენტის, ლაბორატორიის პროცესის სივრცე. და აი რა ტიპის ჰაბია? აი მოვდივარ და რასაც მინდა ვაკეთებ? არა, ჩემი იდეების გაზიარება ხდება თუ ეს მიდის პირდაპირი კავშირები უნივერსიტეტების სტუდენტებს და პროფესორებს შორის, ოღონდ უკვე სხვა სივრცეში, ალტერნატიულ სივრცეში, შეიძლება არაფორმალურად უფრო სხვა გადაკვეთების, სინერგიების, სხვადასხვა პროფესიების. ანუ პრინციპში შენი ინტერესის სფეროა ისე, ოღონდ რაღაცა სხვა სივრცე და სხვა. კი, რასაც ჩვენ ვეძახით მულტიდისციპლინარულობას და ტრანსდისციპლინარულობას. სინამდვილეში
ეს არის მე-19 საუკუნეში ჩვენ დავყავით სამყარო რაღაც დისციპლინა დღესაც ისე აღვიქოთ და სამყაროს ერთად არის ხო არ არის არაფერი დაყოფილი და შესაბამისად ამასაც რაღაცნაირად გადააზრება ჭირდება ამიტომ ეს ყველაფერი ერთად ხდება საერთოდ ეკოსისტემებზეა საუბარი ეს სივრცეები არც ერთი ერთ მონო რაღაც საქმიანობას არ აწარმოებს ბევრ საქმიანობას აწარმოებს ასე ვთქვათ ქალზანალი მე მექნება კითხვა წერან ინდოეთი რო ახსენეთ ჩემი მეგობარი მეუბნებოდა ერთ-ერთ ტრიენალეზე იყო რომელიღაც გამოფენა ოთახში იყო ინდოელი არტისტის ეს კილებში რო იყო თქოს მე ვნახე მე მანახა ეს და ძალიან საინტერესო იყო მისთვის იყო რაღაცნაირი დიდი ინსპირაცია აი ეს ქალზანალი რამდენად მნიშვნელოვანია ეს ინსპირაციის გაცვლა გამოცდილებების გაცვლა და ამ კონკრეტულ ტრიენალეზე რამდენად ექნება საშუალება ქართველ არტისტებს და ადამიანებს ვინც მიიღებს მონაწილეობას ამ პროექტში რომ ეს გამოცდილება ქონდეს აი ახლა რაშიც ვარ ჩართული ზუსტად ტრიენალეზე ნამდვილად ამას ეფუძნება ეს არის გაცვლა ენერგიების გაცვლა იდეების გაცვლა აზრის გაცვლა და ასევე შეიძლება ითქვას, რომ საცხოვრებელი ადგილის და საფიქრალი ადგილის გაცვლაც, რადგან იმ ადამიანები, რომლებთან ერთადაც ახლა ვიმყოფები და ვმუშაობ და ვცდილობთ რაღაც საერთო ხედვამდე მივიდეთ, არიან სხვადასხვა ქვეყნებიდან, ერთი არის ჩეხეთიდან, ერთი ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობს ჩეხეთის ხელოვნების აკადემიის თანახემძღვანელი. Dușan Zahoranski, da, meori are Șveicarii, da, Ciurichi, da, Rumsa, Schemzuhanelops, Ciurichi, Stanam, Drove, Helena, Pisclevit, Institut, Schemzuhaneli, Marcel Ploveri. Ჩამო ყვანილი ყავთ თავიანთი ეგრეთ წოდებული სტუდენტები, ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ პირდაპირ უშუალოდ მათ არ უკითხავენ ლექციებს, მაგრამ მათ უნივერსიტეტში სწავლობენ. Ეს ჯგუფი ერთად შეიკრიბა ზუსტად თანამედროვე ხელოვნების ცენტრ თბილისში, თბილისის სივრცეში, რომელიც არის გალერეა. Da, ეს გალერეა აღიქვეს რაღაც სხვა კულტურად, სხვა მიკროკლიმატად სამყაროდ, რომელთანაც უნდა ადაპტირდნენ, როგორც მცენარეები ადაპტირდებიან, თქვა, თუმცა გადარგავთ ან გადმორგავთ ან დარგავთ და უნდა შეთვისონ ნიადაგს, უნდა აიღონ ამ ნიადაგიდან კონტექსში შევიდნენ და გაიხარ, უნდა თავის ნაყოფი გამოიღონ, აი ეს პროცესი გავიარეთ დაახლოებით. Sadgat 6-7 დღის განმავლობაში, რადგან დღეები იყო დაყოფილი ორ ნაწილად, დილა და საღამო და ამ დილა საღამოს ხდებოდა დისკუსიები, სანამ ამ დისკუსიების შედეგად ამ ადამიანებს შორის მივიდოდა შეთანხმება იქამდე, რომ გაიკეთებინათ უკვე ვიზუალური ნამუშევრები, ან საერთო ხედვამდე შეთანხმებული იყვნენ და ეს იყო ძირითადად შემოქმედებითი საგანმანათლებლო პროცესი. ჩხუბები იყო, ჩხუბები ხალხო. ჩხუბი ესეთი ხო იცით, ახლა ჩეხების და შვეიცარელები ძალიან ესეთი ქართულებისგან განსხვავებით კლებად ხმაურიანი ემოციური ხალხია, მაგრამ საკმაოდ ესეთი კონტექსტი ამ პროცესში ქართველები არ იყვნენ. მე ვიყავი ქართველი და ვჩხუბობდი. ხო, და ჩხუბობდი. უმეტესად თქვენ, ხო? ტრიენალე 2012-ში გაიმართა პირველად, ხო? მას საინტერესო აი ამ მეოთხეთ იმართება წელს. საინტერესო აი ამ პერიოდში რა შეიცვალა იმ ხრივ, რომ ხელოვნება ყოველთვის ეხმიანება მიმდინარე პროცესებს. აი ეს პრობლემები, რაზეც სურთ ხელოვან ადამიანებს საუბარი, თუ შეიცვალა 2012 წლის თქვენი დაკვირვებით. ძალიან ბევრი რამე შეიცვალა რა თქმა უნდა. მაგრამ მე ვფიქრობ ძირითადი გამოწვევა ჩვენ ტრიენალე მიუძღვენთ განათლებას საერთოდ და ამითი გამოვარჩიეთ ის მსოფლიო სხვა საერთაშორისო გამოფენებით, იმიტომ რომ არც ერთი ეგრე არ არის ფოკუსირებული კონკრეტულად განათლებაზე. და განათლების ახალ ფორმებზე, ემანსიპირებულ ფორმებზე, უფრო თანამედროვე და ადეკვატურ ფორმებზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ის სტრუქტურები, რომლებსაც დღეს უნივერსიტეტი ქვიათ, იმდენად მოუქნელები არიან, რომ ძალიან ბევრი მართლაც მე-19 საუკუნეში ჩამოყალიბებული დისციპლინების თავაზობენ დღეს. ეს მსოფლიოში არის პრობლემა ესეთი და მოქნილობა ერთ-ერთი გასაღები ამისი, რა თქმა უნდა. აღარ მახსოვს რა შეიძლება მე მინდა და მეკითხა იცით რა რომ აი თქვენ აღარ მახსოვს რომელი ტრიენალე იყო საუბარი მაშინ იყო თემა განათლება და ხელოვნება და თქვენი საუბარი მახსოვს სადაც საუბრობთ მნიშვნელობაზე რა მნიშვნელობა აქვს განათლებას და შეიძლება ჩვენ გადაცემაში რო თქვათ ამის შესახებ 2-3 წელი 10 წლის განმავლობაში განსხვავება იყო ინტერესების კითხვა. ხელოვნება საერთოდ არის საერთოდ სხვა წვდომა სამყაროსი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ინტელექტი არ არის მთავარი ხელოვნებაში, ვიცით, რომ ინტუიცია მთავარი, მაგრამ ასევე თუ გავაცნობთ, რომ ინტუიციის გარდა შემთხვევითობა კიდევ მნიშვნელოვანი, შეცდომა მნიშვნელოვანი, პარადოქსია მნიშვნელოვანი, შთაგონება მნიშვნელოვანი, წარმოსახვის უნარია, ბევრი რეჟიმია მოკლედ.
ჩვენ რატომაც ინტელექტი გვაქვს გაფეთიშებული და სულ ინტელექტს მიყვებით. Აი შემოქმედება არის სფერო, რომელშიც ბევრი ნავიგაცია ხდება ამ რეჟიმებს შორის. Და ემოციური ინტელექტი ალბათ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე რა თქმა უნდა. Და ხო, სხვანაირად შეიძლება გავრცობა ინდივიდუალურად მაგის. Და აი ეს მრავალმხრივი წვდომა შედეგსაც ალტერნატიულს იძლევა. Არა მარტო განათლებაშია შემოქმედებითი, აი პროფესიონალი შემოქმედება საჭირო. Არამედ ყველა სფეროში, სოციალურ განახლებაში, ჩვენ ძირითადად მაგაზე ვმუშაობთ, რომ ადამიანი მხატვარი, როგორც ავტორი ახალი სოციალური რეალობის, ახალი ორგანიზაციის, ახალი სტრუქტურის, ახალი პლატფორმის. ამას ვასწავლით ჩვენ სტუდენტებს იდეაში. Და ეს ჩვენ გვჭირდება განახლება, იმიტომ რომ ინფორმატებში, რომელიც ჩვენ ცხოვრობთ, მუშაობთ, ვისვენებთ, ასე შემდეგ ძალიან მოძველებულია ყველაფერი და ჭირდება რაღაც თანამედროვე, უფრო ახალი პერსპექტივები. რეგიონებს რო არ გამოგვჭირს, ამაზეც რო ვისაუბროთ, თქვენ თქვენ ხო არ გვეტყოდით რეგიონებს რას მისცემს ეს პროექტი, იმიტომ რომ ვიცი რომ რეგიონებში ციგეგმება, თვითონ რეგიონი რას აძლევს ხოლმე ამ პროექტს, ამაზეც რო ვისაუბროთ. ხო, ახლა აქ ისეა, რომ პრინციპში თბილისიც რეგიონია და უფრო რეგიონები და სოფლები აძლევენ ამ პროექტს, ვიდრე ამან უნდა მისცეს რეგიონებს. ანუ ეს გაცვლის ეს ხედავ ყოველ შემთხვევაში ხო ბატონო უკეთესად იტყვის, მაგრამ გაცვლა არ არის, გაცვლა არის თანაბარი. რადგან მთლიანად ყველაფერი ეფუძნება ბუნების აღქმას, ბუნებიდან განათლების მიღებას და არა ბუნების კოლონიზებას და ესე უხეში ინტერვენციას. აი ძირითადი პრინციპი არის ის, როგორ უნდა დავიცვათ ბალანსი. ამ შემთხვევაში უკვე ცენტრალური და რეგიონული აღარ თამაშობს თავისი მნიშვნელობით, მნიშვნელობას იცვლება მნიშვნელობები ამ შემთხვევაში. ძალიან საინტერესოა და მე სხვათა შორის თვალს ვხედავ რომ ყველა ტრიენალეზე ვცდილობ რომ მოვხვდე და ჩვენს მაყურებელსაც რომ ვუთხრათ რომ როდის იწყება ტრიენალე და რომ რამდენი ხანი გაგრძელდება შევახსენოთ რომ დღეს იწყება. დღეს იწყება 5 საათზე დოდო აბაშიძის ქუჩაზე 10 ნომერში და ერთი თვე გაგრძელდება არსებობს პროგრამა. ხვალ არის ძალიან საინტერესო კიდე აი Floating University ბერლინში რომ ახსენე. დინარის მაგიური ბაღი არის ეგეთი ლოკაცია, ეს არის მტკვრის ჭალა, დაახლოებით 9 ჰექტარი, ვერე სადაც უერთდება მტკვარს მან. და ძალიან საინტერესოა, მანდაც გირჩევთ, რომ თქვენც მოინახულოთ. და კიდე ბევრი, ანუ რაც შეიცვალა საინტერესო პანდემიის მერე არის ის, რომ არის კონტრიბუციები ონლაინ და ძალიან სერიოზულად დახმული. ამიტომ ჩვენ კაი გამოცდილებაც ჰქონდა პანდემიაში, რომ აგვიქვით რამდენად ახალ შესაძლებლობებს იძლება ონლაინ. და აი ერთს დავამატებ კიდე, თვითორგანიზებაზე გქონდათ ერთ-ერთი ტრიენალე და ზუსტად ეს თვითორგანიზების საკითხი მგონია, რომ ჩვენში, ჩვენ საზოგადოებაში ძალიან იმუშავა ამ ყველაფერმა და დღეს არსებობენ ადამიანები და ჩვენ ხშირად ვაკეთებთ ხოლმე სიუჟეტს თვითორგანიზებაზე, სადაც ხდება ჯგუფების, ცალკეული ინდივიდების, ასეთი რაღაცა თუნდაც სცენარის დარგვა იქნება, ან რაღაცა თეატრის შეკეთება იქნება, ან სიურცის მოწყობა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ ამ და ამ უდიდეს საქმის როლს აკეთებთ და ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს, თემას თუ მოვლენას გაეცნობა ჩვენი საზოგადოება თქვენი ტრიენალის მეშვეობით. დიდი მადლობა. მათ წერეთელი და ლალი პერტენავა იყვნენ ჩვენი სტუმრები.